მედი ქონდა რომ გამოსწორდებოდა. Ეს ზოგადი სენია ქალების, ანუ თუ გიყვარს თიმედი გაქვს რომ რაღაცა შეიცვლება უკეთესობისკენ, მაგრამ არაფერი არ შეიცვლება არასდროს. Როცა ურთიერთობა უარესდება, იქ უკეთესობისკენ ნაბიჯი აღარ გადაიდგმევა. Როცა ურთიერთობა გაფუჭდა უკვე, კარგი, შემდგომში არაფერი აღარ იქნება, რაც არ უნდა ეცა და უფრო და უფრო იქნება ცუდი, იმიტომ რომ თუ ურთიერთობა მიდის იმ ზომამდე, რომ ლოგიკურად უნდა მიატოვო ადამიანი და შენ მაინც რჩები იქ, მედივართ იმ პირველ ფაზასთან, რაც მიაღწერე, რომ პატიობენ ყველაფერს და ხდებიან უთამოყარეო ქალები და მე აღარ უნდა ხარ ხდები. აღარ აი პატიოს აღარ გცემს. მე ეს იაღო კომუნცა პატიოს აღარ გცემს, ის კი არ უნდა ხარ. მაგ ძონსთან ეგოგულის ხო, ვინ ძონსთან? ოლა. გაშვა პივაკო. მე მგონია რომ უნდა დათქო მაგას გეუბნები. უნდა და ეგ ბიჭი, რადგან ბოლო დღეს მოხდა ის, რაც მოხდა და მათი მიმოწერებიდან და ჩანაწერებიდან ითქვა, მათი მიმოწერებიდან ჩანაწერებიდან გამომდინარე რომ ამ ბიჭმა იმისთვის რომ მასთან მისულიყო უთხრა რომ მოგიყვანცოლოდო და დაადებინა სურათები, ალბათ უნდა და უყვარდა. Убрала димеди конда, როგორც თქვი, რომ ეს ბიჭი გამოსწორდებოდა და რაღაც დადებითისგან შეიცვლებოდა. მე დღეს მაგხე მაგალითად კომენტარებიც ოჯახის ახლობლების, რომლებიც წერდნენ, რომ ამ ბიჭის დედაც ამბობდა და მომხრე იყო, რომ თუნდაც მოეყვანა ცოლად. კესოსთვისაც უთქვამს ამგავს, რომ კესოსთვის და ბექას ორივეს უთქვამს, რომ დასტაბილურდი თორა და კესოსთვის უთქვამს ქენი თორა მე, რომ ესეც დაწყნარდესო. ანუ ესე კი უკვე აღელვებული იყო, დედამისი ცდილობდა, რომ რაღაცა ვერ იყო, როგორც უნდა ყოფილიყო და ეს ქალი საკმაოდ ლოგიკური ადამიანია, მე რასაც უსმინა ინტერვიუში, რა ვიცი ხა. გიჟური და არანორმალური არაფერი არ უთქვამს. ბებია ცოტა შიზოფრენიკი. ბები მერფერეც. ხო, კი. ფოტო დაადებინა იმისთვის, რომ ესოს მასთან მიეშვა, იმიტომ რომ უარსებობდა შეხვედრაზე. ხო, საყვარელო უნდა და მაგრამ რა ჯანდაბეთ უნდა და მეთქი რამ შეყვარა კომპლექსა გოიმე ვიღაც. ეცი რა რიერინე. თავიდან არისო კომპლექსა და გოიმე სავარაუდოდ მე გახდა. თავიდან მე რო ვიცოდეთ ადამიანი როგორია იმ ურთიერთობაში ხო შევალ. როცა იწყებ ნორმალურ ადამიანთან, ეს სიმპათიურთან, თავმოყარესთან, ისეთთან, ისეთთან ურთიერთობას გინდა ეკაც. მე იცვლებიან ხო, მე რაღაცები იცვლება. მაგიტომ ხდება ამდენი უბედურება ქვეყანაში, რომ ადამიანები თავიდან ბოლომდე თავს არ განახებენ. კაცმა კაცს რომ მოიყვანოს, ეგა ნორმალურია. და შენ იცით ნორმალურია ის, რაც მოხდა? ანუ ეგ რომ მომხდარიყო და ეგ ნორმა. ჩემი აზრით, ადამიანი უნდა იყოს მასთან, ვისთან ურთიერთობა ციემოვნებს და ეგ არავის საქმე არ არის. ხოი. მეც მეცოდება ძალიან. მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცნობდი, რამდენადაც ვიცი ძალიან კეთილი გოგო იყო. კატასტროფა მე რა. სულ ხანჭი შენი არ მესმის მართლა, ჩემთან სტრიმზე რაღაც და შემოდი ხარ. რეალურად ვარ ვიგებ. დაფიქრებ ხარ რა ეს სადისტურად რატომ მოკვდა. მოდი, ანუ აქვე შეგისწორებ. მოკვდა არა, მოკლეს. ყოფს დარქვი თავის სახელი. სქესი რამდენადაც ვიცი, ოფიციალურად ქონა გადაკეთებული. ხო ხალი იყო. შემთხვევაში არა, რომ როცა ადამიანი გეუბნება. Ну, ხშირ შემთხვევაში არც ეუბნებიან ისე კლავენ, ხო? მაგალითად, ტვინის შერყევა მოგაყენა ხო ცემა. ან ამდენი უბედურება გადახდა თურქეთობაში, ვერ ხვდები, რატო უნდა ქონდეს იმედი იმის, რომ რაღაც უკეთესობისკენ შეიცვლება. მაგრამ მეცოდება ძალიან, იმიტომ რომ გოგოს
ჩემი აზრით უყვარდა და ვერ გაიმეტა სულისთვისა და მე მოეყვანა თუ უყვარდა. ეგოგო ხო არ გაურბოდა, ხო ფაქტია რომ მაგასაც უყვარდა და მოეყვანა ცოლად. ვერ გაიმეტა, რა ბო მოსაკლავად გაიმეტა, ანუ სულისთვის ვერ გაიმეტა და მოსაკლავად გაიმეტა. ეს გოგო ხო დათანხმდა, ანუ ბოლო დღესაც ხო დათანხმდა რომ გაყვებოდა. მაგ მიზნით ხო მივიდა, არ ურიგდებოდა. Да, мне не хочется, вот могу понять, да, мне ушла тавистан, хо? Ну, панику уволила. Митмет, да, мисс из интервью бы ронахи, да, и комментарии бы ронахи, а уже хсахо было бы, я бы говорю, ну, да, мисс, я рико цену, я вам даке. Я бы говорю, да, вот могу, а это, как камера, бэка, да, цена, да, сюда. Туз, а загадо, я говорю, я зрисешина, да, шедло, а что, как она сейчас улыбнена на Америкашиан. Кави საფრანგეთში სადმე სადაც უფერზე კიდია ესო ტრანსგენდერი იყო თუ ვინ იყო. ეგეთ ქვეყნ შენ მაგან როგორ მოიყვანო შენ ძმამ ბიჭი კარგი იქნება და შეეგუებიო. ჯერთი მე ვინ მეკითხება. ანუ ჩემი დისენ ძმის პირდაც მე ვინ მეკითხება. ანუ მე რატო უნდა შევეგო, ან რატო ვერ უნდა შევეგო, ვერ ვიგე. რატომ უნდა ჩავყო ცხვირი იქ სადაც ჩემი ადგილი არ არის ხვის პირაჭში და როცა ორი ადამიანის ურთიერთობას ახება საქმე ანუ ეგ ყველა ვარიანტში იმ ორი ადამიანის პირადია ვინც არ უნდა იყოს ეგ ადამიანი შენი და მეორეც ანუ მე გამიხარდება ჩემი ანის ბედნიერება სხვა როგორ და ძმა არ ყავს თორე ძმა რო ყავდეს კაცის მოყვანის უფლება ჩემი დაძმა მოვა და მე მკითხავს ნინა უფლებას მაძლევო? დავიჯერო? თუ მე ესე ჩემით უნდა დავასკვნა რომ მე მაგ უფლება ჩავერიო? მე გადავებით? აუხსნდი რა ნაკავში იყო და როგორ გიჟრო წაიყვან. ანუ მას უკვე მოსწონს საპი ანუ მისიოს ქესის ადამიანი პირობითა თუ გეია მოსწონს ანუ მე ვინ მეკითხება მე უნდა ავუხსნა თქვენ ამას სერიოზულად ამბობთ რომ მიმკითხავს ჩემი ძმა და კაი ავუხსენი რომ არ უნდა შეგეყარდეს მეთქი არა მიყვარს ესე მინდაო და რა უნდა უქნა ამ დროს ო ვეკო შენ ძალიან კუფათორია გარ არის კარგი ამბავი მართლა არის კარგი ამბავი არ არის შენი საქმე და იმიტომ აი შენ არად რო ფიქრობენ რომ შეუძლიათ რომ ხელები სხვის ცხოვრებაში აფათრო ნარგედობრა სხვის ყოფს იქ სადაც მათი საქმე არის მაგიტომ მოკვდა ეგ გოგო საზოგადოების აზრის გამო მოკლეს ეგ გოგო და რა უნდა ქნა ვეკო ვენებს გადაიხსნი თუ რას იზავ აი ესე მინდაო რომ გითხრას შენ ვინ გეკითხება გოგო